ქალაქში მზიურის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩოგბურთის კორტები ოფიციალურად გაიხსნა. საჩოგბურთო კომპლექსი საქართველოს პრემიერმინისტრმა მთავრობის წევრებთან ერთად საზეიმოდ გახსნა. ეს იყო ბოლო სპორტული ობიექტის პრეზენტაცია, რომელიც სპეციალურად ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის აშენდა. მე შეგახსენოთ, ფესტივალი 3 დღეში გაიხსნება. ჩვენ დედაქალაქში დღევანდელი დღიდან გვაქვს მაღალ დონეზე გაკეთებული, აბსოლუტურად სათანადო სტანდარტების საფუძველზე მომზადებული კორტები, სადაც არამხოლოდ მოემზადებიან ჩვენი სპორტსმენები, არამედ ამ ოლიმპიადის შემდეგაც ძალიან ბევრ საერთაშორისო და ევროპული მნიშვნელობის ღონისძიების მასპინძლობა შეგვეძლება და ბევრი რამ იქნება აქ დაგეგმილი და გაკეთებული. ახალი აშენებული კორტები არ კმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს, აქ ჩატარდება ძალიან ბევრი საერთაშორისო ტურნირი. მოგეხსენება, თუ საფარი არის უმაღლეს ხარისხის, თვითონ შენობა ნაგებობებიც არის. ყველა მოთხოვნები დაკმაყოფილებული, რასაც საერთაშორისო ფედერაციის სტანდარტები თვალისწინებს და რაც ყველაზე მთავარია, აღნიშნული ობიექტი ხელშეუწყოს როგორც პროფესიონალური სპორტის განვითარებას, ასევე სამოყვარულო